გვირილობის დღესასწაულთან დაკავშირებით ქუთაისის მერიამ SOS ბავშვთა სოფლის აღსაზრდელებისთვის ქალაქის ცენტრალურ მოედანზე ატრაქციონები და ბატუტები მოაწყო, სადაც ბავშვებს საშუალება ჰქონდათ მთელი დღის განმავლობაში სრულიად უსასყიდლოდ ესარგებლად. დღესვე პატარებისთვის წარმოდგენა თბილისის ცირკმა გამართა. გვირილობის დღესასწაული გრძელდება ქუთაისში. ერთ-ერთმა ორგანიზაციამ, ქუთაის მერია, შესთავაზა, რომ უფასოდ გაიკეთებინა აქცია ატრაქციონებზე. ჩვენ დავპატიჟეთ ამ აქციაზე ბავშვთა სოფლის აღსაზრდელები და მთელი დღის განმავლობაში ბავშვთა სოფლის აღსაზრდელები უფასოდ არიან ატრაქციონებზე, ასევე ბატუტზე და ასევე აქ ტარდება საცირკო წარმოდგენა, რომელიც ბავშვებისთვის არის უფასო. ქუთაისობის კვირეულის ფარგლებში დაიგეგმა სხვადასხვა აქტივობები. სხვადასხვა აქტივობები იყო გათვლილი სხვადასხვა სეგმენტის მოსახლეობაზე. ეხლა ბავშვებისათვის დაგეგმილი იყო როგორც ქალაქის რეაბილიტირებულ უბანში, ასევე არის ცენტრალურ მოედანზე აქტივობა. წარმოდგენილი იყო ვანდერლენდის მსახიობები, საცირკო მსახიობები, არის ჯამბაზები და რა ვიცი, მე მგონი ბავშვები კარგად გაერთობიან და სიამოვნებას მიიღებენ. ქუთაისელებს უოცავთ 2 მაისობას, ანუ გვირილობის დღესასწაულს და ქუთაისობას. აქედან გამომდინარე ბავშვებს თავაზობთ არაჩვეულებრივ პროგრამას, ჯამბაზების პროგრამას, ილუზიონისტი, ჟონგლიორები იქნება, ასევე ოჩოფეხი და ჯამბაზების სხვადასხვა გასართობის შოუ პროგრამა. დღეს მთელი დღე აქ ვართ და უფასოდ ვშდებით ბატუტებზე და უყურებთ ცირკს და ძალიან ყვა ძალიან მოგწონს ეს ყველაფერი და ამასთან ერთად გვირილობაც ძალიან გვიყვარს.